აგვისტოს ომში დაღუპულ სამოქალაქო პირებს შორის სამი ჟურნალისტია, გრიგოლ, ჩიხლაძე, ალექსანდრე, კლიმჩუკი და სტან, სტორიმანსი, პროფესიული, მოვალეობის, შესრულებისას დაიღუპნენ. გრიგოლ, ჩიხლაძე და ალექსანდრე კლიმჩუკი 10 აგვისტოს ცხინვალში დაცხრილეს, 27 წლის ფოტოკორესპონდენტი ალექსანდრე კლიმჩუკი ფოტოსააგენტო კავკაზუს, პრეს, იმიჯის ხელმძღვანელი იყო. ის ბოლო დრომდე თანამშრომლობდა სააგენტო იტარ-ტასთან, სტუდია ფოტოექსპერტთან და სააგენტო ეპასთან. კლიმჩუკის ფოტოები გამოქვეყნებული იყო ჟურნალ ნიუსვილში, გაზეთებში ნიუ-იორკ ტაიმსსა და ლემონდეში. ასევე რუსულ ნიუსვილში რუსული ნიუსვილისთვის ამზადებდა მასალებს გრიგოლ ჩიხლაძეც. 2008 წლის 12 აგვისტოს რუსეთის ფედერაციის მიერ გორის ცენტრალური მოედნის დაბომბვისას საქართველოს მოქალაქეებთან ერთად ჰოლანდიელი ოპერატორის სტან სტორიმანსი დაიღუპა, დაიჭრა ასევე ჰოლანდიელი ჟურნალისტი ერონ აკერმანი და ებრაელი ჟურნალისტი ცატურ იეჩესტელი.